სამიზნეც კაი ძვირფასი სამიზნე უყენია, მაგარი. სამიზნებზე მერე ვილაპარაკოთ, მაგრამ თუ ესეთი იარაღი გაქვს, აი ესეთი რავი, 700 თუ 800 ლარი ღირს ეს სამიზნე, ჯობია ესეთი რაღაცა დააღიაროთ. ჭიდი. კალიბრი არის 308 რემი. ვინი უფრო სწორედ, აი. მაგპულის 7.62 51 წერია თვითონ. აი ამას. ჭიდი არის კარგი რა, აი ხელში რო დაიჭერთ. მსუბუქიც არის და ისეთი რაღაცა გლოქსოპლასმასი აქვს რა, აი ეგეთი კარგი დაფერილობა აქვს რა. ხუთი ვაზნა იდება შიგნით, პლუს ერთი. მე ეხლა ამ შემთხვევაში ვისვრი სამს. ვიცი შურთ ეხლა მე რო ვისვრი, მაგრამ რას იცავ. ნუ ნახოთ ეხლა ეს რას გააკეთებს. იარაღი არის, აი რა ვიცი რა. მოდი ჯერ მოვერგები მიწას.